Taurubesap insigasetsamlebis akhali tenderis pirobebze am dromde mushaobs, rogorc irkveva specialurad am miznit chekneli uqebata shorisi komisia bazris qlevas atarebs da igegmeba rom akhali tenderi tslis bolonde gamotsxades am fonze ekspertebis natsili protsesebis gamjurvalobas itkhovs da miichnebs rom egretsodebuli sapensio seskhebis gaiapeba mtavrobis murik sheusrulebel dapirebad darcheba. Akhali tenderis pirobebis molodinshia libertits romelis am dromde uzrunvelqobs pensiebis darigebas temaze nutsashubashvili mușcăb dăm care dispoziția soredman moi spunea nuța ratom ce an urteba tenderi spirobe bis gansazura dar as șețulis realul realura șețulis tenderi im toas as resitrom sac maud miuțeve la moțana du chans sa pensiose sca bis ca ia peba bazar se stadat laris resursi sac maud gazure bolia isedat. Ana, s-a zăgădoibas, ahsrobs, ahsrobs, gazapulze, parlamentul a avut o discuție, stare de greutate, a fost apensiv, s-a zăgădoibas, dacă aș fi avut o discuție, șemdec, august, așa, premierul Irakului, Hariba Shuma, a fost apensiv, s-a zăgădoibas, apensiv, s-a zăgădoibas, gaiap, testa, amiznit, galemo statusul, s-a zăgădoibas, meonobis, ministrul Sandronelobit, Leon Davitașul, Sandronelobit, specialul, utrebatașorisi, comisia, ceamok, alibdam, rogor, ceuntan sau barș. Am comisii se ceară bisnațili, opozițiuni partea bisnațarul magdene bisnațili ați xadev, realul adam comisii ca partea bun formativ, hod, orice hod dragai marta, am dromde, da, mati informații, tahla comisia at arev, secretul de bulbazri este moculevas, risi s-a put dozat, s-a bolot, unda, ceamu calibde, s-a pensio, gasa semle pendac, au șurabit, a halit enderi semna irobe și record strategia ahmașenevel și ați xadev, este de semna partia o chartuli. Ești არის ჩართული ამ კომისიის მუშაობაში მათი პოზიცია უცვლელია ისინი მიიჩნევენ რომ ეგრეთოდებული საპენსიო სესხების გაიაფების მთავარი საშუალება იქნება ბაზარზე მათი თქმით კონკურენციის გაზრდა და საპენსიო სესხების გასაცემლების პროცესში სხვადასხვა რამდენიმე კომერციული ბანკის ჩართვა თუმცა როგორც პატა მაჯგალაძე ჩვენთან საუბარში განმარტავს ამ შეხვედრებზე და დისკუსიისას ასევე გამოითქვა მოსაზრება რომ რიგი მიმართულებით რიგ რეგიონებში იმისთვის რომ სწორედ საბოლოო პროცენტი ეგრეთოდებული საპენსიო სესხების შემცირდეს აუცილებელი შეიძლება გახდეს ამ მთავრობის მხრიდან გარკვეული სუბსიდიის გაწევა საბოლოოდ როგორც აღინიშნა იგეგმება რომ წლის ბოლომდე შეიმუშაოს აღნიშნულმა კომისიამ ახალი ტენდერის პირობები. გუფი როგორც ამბობენ მუშაობენ ბაზრის კვლევას ატარებენ ამ მიმართულებით რომ ასე ვთქვათ, შესაბამისი სატენდერო წინადადება იყოს შეთავაზებული, რომ მონაწილეობა მიიღონ ამაში სხვადასხვა ბანკები. Ჩვენი იდეა არის და ჩვენ ამ იდეის ერთგულებად, რომ ხელოვნური ჩარევით კი არ დავარეგულიროთ პროცენტის ფასს, არამედ როგორც ხელფასის გაცემის დროს ადამიანი ირჩევს თავად საბანკო დაწესებულებას, ასე ქონდეს პენსიონერ შესაძლებლობა მიიღოს ის სერვისები. Rast dacă aș fi reușit să plec în sistemul de banca bismi. Este o versiune a SEI, o sau baria SEI-0. Homar Jobiarom, patronul mi s-a gomiat glimp și cam hoțel de subsidiere, ba, a SEI Arian, și a zgudul și a zgudul lui Spiris, Adamian Evrom, mi s-a zgudul și bine a zgudul să fie băcir de ba, am Adamian Evze, Homar Jobiarom, Valde Buleba, Avkido Tara, pensioner, sunt izgadahti zros, am așa ședi se stah, aramet sa hâncipom, a Igos Valde Buleba. Specialistii de stafină sunt საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო organizații კი არსებულ procesele de camcurile băsitoare, mătit cumit, mătit mimerte, ce s-a mai întâmplat să ceri comisie, să romisim ceaierton, am tenderis chemușau, axali pirobe, bise chemușau, băieți, tumta, rogoți să încheiați sau bărbați, dar ben georgerobit congratulări, pasuhi, armiuriu, trăcere, ba, egrețo de boli, să pentru ce s-a bise caia pe bise săcit, specialistii de stafină sunt bise nătili mici. Neusrom, este ce se zlo dar ce am tauro bista mier morig ține să arce not și usul bol da pirebat, dar ca mati net kmit, nara realistul e romar se bol a pirobeb și mișne omad gaia pe secret o de boli sa pensio se schebi. Să scot auzilebeli cu am proces și competenturi, da interesebuli adamiane bisa, da organizație bis chartua, romle bis obiectura, da profesiul doneze și apasebnen amatuim sakit. Samsu harot, ase armum hdara, da gargoli politicul procese bis chaulis, șemde nahetrom, es adamiane bisa, e tot gaciu, nendah masa agarigeben, agnișul procesul na cauci rebit. Akina gamom dinare.
ნამდვილად ჩნდება განცდა იმისა, რომ ეს იყო გარკვეული წინასაარჩევნო გულის მოგების კამპანია ერთგვარი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გასაჯაროდეს თუ რა პირობებზეა საუბარი, იმდენად რამდენადაც არ მოხდეს გარკვეულწილად არაკვალიფიციური და პოპულიზმზე მორგებული ნაბიჯები ჩვენი მოსახლეობისა და ჩვენი პენსიონერების ინტერესების დაზარალებად. ხელისუფლებამ ამ მიმართულებით გადადგა ის ნაბიჯი, რომ სადა რაღაცა დაეშოშმინებინა სიტუაცია და შექმნა რაღაცა უცხებათა შორის კომისია, რომელმაც მუშაობა დაიწყო. ჩვენ ვითხოვთ, რომ ჩავერთოთ ამ კომისიის მუშაობაში, რომ უფრო მეტად გამჭვირვალე იყოს და რეალურად მორგებული პენსიონერების ინტერესებზე. ეს სწორედ უკავშირდება მათ შორის არამხოლოდ პენსიების გაცემის თემას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს 800,000-ზე მეტი მოქალაქისთვის, არამედ საპენსიო სესხების საპროცენტო განაკვეთსაც. შესაბამისად, ამ ახალი ტენდერის პირობები, ჩემი აზრით, უნდა იყოს გამჭვირვალე, რაც შეიძლება მეტი სუბიექტი უნდა იყოს ჩართული განხილვაში, რადგან ეს თემა თუ იქნება დახურული, კიდევ უფრო მეტი კითხვის ნიშანი გაჩნდება. საპენსიო გასაცემლების ტენდერის ახალი პირობების მოლოდინშია თავად ლიბერტიც, რომელიც ამ დრომდე უზრუნველყოფს საპენსიო გასაცემლების მიწოდებას პენსიონერებისთვის. როგორც კომერციულ ბანკში ჩვენთან საუბარში განმარტეს, ისინი დაინტერესებულები არიან, რომ მონაწილეობა მიიღონ ახალ ტენდერშიც, თუმცა ამ დრომდე ელიან პირობებს, თუ რა პირობები და შეთავაზება იქნება ამ მიმართულებით თავად მთავრობისგან. რაც შეეხება ეგრეთ წოდებული საპენსიო სესხების საპროცენტო განაკვეთებს ლიბერტიში, როგორც ეს მათ საპარლამენტო განხილვებისას და დისკუსიისას არაერთხელ განაცხადეს, მათი შეფასებით ამ ეტაპზე მათთან საბაზრო განაკვეთებია სწორედ აღნიშნულ პროდუქტზე. ძალიან ბევრი შეკითხვა დაისვა ამ კონტრაქტთან დაკავშირებით და მათ შორის ჩვენს გაგვიჩნდა ძალიან ბევრი შეკითხვები და ამიტომ ვთქვით, რომ ეს ეკითხებზე, ამ კითხებზე ერთხელ და სამუდამოდ პასუხი გაეცეს. ვადაზე ადრე უნდა ჩატარდეს ეს ტენდერი და პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე. რაც შეეხება იმას, თუ დღეს რა სტატუსია, რა ხდება და როდისთვის რას ნოველოდოთ, ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით სურვილი იმისა, რომ დასრულდეს ეს პროცესი, არის ვადის თვალსაზრისით წლის ბოლომდე. იყო დრო, როდესაც კრედიტის ამ ტიპის პროდუქტები გაიცემოდა 100%-შიც კი და დღეს მისი პროცენტი არის 30.65. ეს პროცენტი დღეს ამ ზომის სესხზე, რომელიც გავგახსენებთ, რომ არის საშუალოდ 1000 ლარიანი არაუზრუნველყოფილი სამხმარებლო სესხი, არის აბსოლუტურად საბაზრო ფასებში გაიცემა. როგორც აღინიშნა, მოლოდინია, რომ საპასიო გასაცემლების ახალი ტენდერი უკვე მიმდინარე წლის ბოლომდე გამოცხადდება. აღსანიშნავია, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში არც თავად პრემიერ-მინისტრს და არც თავად ლევან დავითაშვილს, რომელიც როგორც აღინიშნა შესაბამის უწყებათა შორის კომისიას ხელმძღვანელობს, ბოლო პერიოდში აღარ უსაუბრიათ სწორედ ეგრეთ წოდებული საპასიო სესხების განაკვეთებთან და ამ საკითხზე, და მათ საზოგადოების დამატებით ინფორმაცია აღარ მიუწოდებიათ. როგორც აღინიშნა, საფინანსო სფეროზე და საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები ითხოვენ საკითხში მეტ გამჭირვალობას და მათ ასევე ეჭვიეპარებათ იმაში, რომ რეალურად ახალი ტენდერის საფუძველზე რაიმე მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდეს საპასიო სესხების პროცენტის მიმართულებით.